საქციო საზოგადოება თელასის თანამშრომლების პირადი განცხადებების საფუძველზე მასობრივ გათავისუფლებას კომპანიაში არ ადასტურებენ. თელასის პრესამსახურში ამბობენ, რომ თანამშრომლების გათავისუფლება არის სამუშაო პროცესი. როგორც სააგენტო ტრიბუნას თელასის თანამშრომლებმა აცნობეს, აბონენტთა მომსახურების ცენტრიდან, რომელიც ახმეტელის თეატრთან მდებარეობს, ხელმძღვანელობა შეიცვალა, რის გამოც იქ მომუშავე თანამშრომლებს პირადი განცხადების საფუძველზე ათავისუფლებენ. ტრიბუნას ინფორმაციით, ავჭალის მომსახურების ცენტრის ხელმძღვანელი თელასში ამ თანამდებობაზე დანიშნვამდე ენერგეტიკის სამინისტროში მუშაობდა. ენერგეტიკისა და ბუნებრივი რესურსების მინისტრის ყოფილი მოადგილე ზურა ბარსოშვილი სააქციო საზოგადოება თელასის კომერციულ დირექტორად დაინიშნა. გავრცელდა ინფორმაცია, რომ თანამშრომლები გაათავისუფლეს. უფროსი გაათავისუფლეს. თანამშრომლები არის, ჯერ ვნახოთ. და ახალი ხელმძღვანელი ვინ არის, ხომ ვერ ვერ? კიპაროიძემ გონა.